მოგესალმებით. თქვენ უყურებთ გადაცემას ინდუსტრიული მაცნე. მე სოფო ლეთოდიანი ვარ. დღეს გადაცემაში ნახავთ. ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხნის პირველ საამქროში გაზგამწმენდი სისტემის რეაბილიტაციის მეორე ეტაპი მიმდინარეობს. კომპანია ჯორჯიან მანგანეზის მორიგის სოციალური პროექტი, რომელიც ადგილობრივი მოსახლეობის თხოვნის გათვალისწინებით განხორციელდა. რუბრიკაში პროფესიული და პიროვნული პორტრეტები ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხნის მეოთხე საამქროს საჩამომსხმო მანქანის მემანქანეს მურმან შავიძეს გაგაცნობთ. გამოშვების დასაწყისში გაგაცნობთ კომპანია ჯორჯიან მანგანეზის გასული კვირის წარმოების მონაცემებს. გასული კვირის განმავლობაში ვარციხეჰესის გამომუშავებულმა სიმძლავრემ 11.35 მეგავატ საათი შეადგინა. კომპანია ჯორჯიან მანგანეზმა 13.884 მეგავატ საათი ელექტროენერგია მოიხმარა. ჯორჯიან მანგანეზის ჭიათურის სამთო გამამდიდრებელმა კომბინატმა 5.977 ტონა მანგანუმის კონცენტრატი აწარმოა. გასული კვირის განმავლობაში ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხანამ ჯორჯიან მანგანეზის ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატისგან 6528 ტონა მანგანუმის კონცენტრატი მიიღო. კონტრაქტორმა საწარმოებმა ჯორჯიან მანგანეზ ჯამში 1498 ტონა მანგანუმის კონცენტრატი მიაწოდეს. ფეროშენადნობთა ქარხანამ გასული კვირის განმავლობაში 2507 ტონა სილიკო მანგანუმი აწარმოა. ინდუსტრიული მაცნე რეგულარულად მოგაწვდით ინფორმაციას წარმოების მონაცემების შესახებ. ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხნის პირველ საამქროში გაზგამწმენდი სისტემის რეაბილიტაციის მეორე ეტაპი მიმდინარეობს. დეტალები ნახეთ ჩვენი კორესპონდენტის სიუჟეტში. გაზგამწმენდი უბნის ფუნქციონალური დატვირთვის ეფექტურობის გაზრდის მიზნით პირველ საამქროში მოდერნიზების პროცესი მიმდინარეობს. პროექტი იმ გადაიარაღების გაგრძელებაა, რომელიც დაახლოებით ერთი წლის წინ განხორციელდა, როცა აირგამწმენდზე ფილტრების საერთო რაოდენობის 9000-ზე მეტი შეიცვალა და თანამედროვე სტანდარტების 3000-ზე მეტი ახალი ფილტრი დამონტაჟდა. რეაბილიტაციის მეორე ეტაპი დანარჩენ 6 სექციაში არსებული სისტემის განახლებას ითვალისწინებს. ეს არის ძალიან სერიოზული სამუშაოები, მიდი შეიძლება ჩაითვალოს, რომ უკვე თითქმის 9000-ზე მეტი გაკეთებულია, სადაც წერი გროვდებოდა, გაზები ამოდის და იქაც განახლება ხდება, იყო უკვე შეჭმული წვერისაგან დაზიანებული და ეხლა აბსოლუტურად ახალი კეთდება. 2800 ფილტრი ახალი კიდე დადგება მეორე 9000-ზე, რომელიც წინახევრის უკან დაახლოებით ცოტა ახეთ კიდევ შეიცვალა 6 სექცია და ახლა 6 სექცია კიდევ და ჩაგენდება. შეიძლება ითქვას ახალი დაბადებული იქნება ჩვენი აგრეგატი გაზგამწმენდი. მოდერნიზების პროექტის ფარგლებში გაზგამწმენდ უბანზე სხვა მნიშვნელოვანი სიახლეებიც ინერგება, რომლის რეალიზებაზეც საამქროს თანამშრომლებთან ერთად სამშენებლო ორგანიზაცია იმერეთი ერთის მემონტაჟეებიც მუშაობენ, ისევე როგორც მეოთხე საამქროს ახალი, ეგრეთ წოდებული ინდური ღუმელის გაზგამწმენდზე. პირველი საამქროს შესაბამის უბანზეც პნემონტრანსპორტის სისტემა ინერგება, იმ განსხვავებით, რომ ის საამქროში მოქმედი სამივე ღუმელისათვის საერთო იქნება. საწარმოში ამ სიახლის განხორციელების აუცილებლობაზე ჯერ კიდევ მაშინ საუბრობ ნენ, როცა ფეროშენადნობთა ქარხანაში სრული დატვირთვის რეჟიმი მუშაობდა. ერთი აირსატარი გვაქვს, საიდანაც მოდის ეს წვერი აირთან ერთად და ეს აბსოლუტურად სამივე ღუმელი არის დაერთებული ამ აირსატარზე. აქედან ანალოგიურად ხდება ის, რომ ეს ყველასთვის იქნება პირველ ტრანსპორტი, რომელიც გაკეთება ერთი სინას მეორეს ვიდა და მესამეს ვიდა. ნემო ტრანსპორტი ჰაერის წნევის საშუალებით არის კიდე სხვადასხვა წლები გამოყენებული, მაგრამ ამ შემთხვევაში, რომელიც მეოთხე საამქროში უკვე დააყენეს და ჯერჯერობით და ეფექტურად მუშაობს და გამოცდილებები არის მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების წარმოებებში და იმაში, რომ ეს ტრანსპორტი ამართლებს და აბსოლუტურად გამოირიცხება თითოეული აი ნამცეცი მტვერის ჩამოვარდნაც აქვე და საერთოდ ყველას ლოკალიზაცია გაუკეთდება.
Technicuri gada iar aghiba rogurts ganmart aven aramart o structurul tsulebas gamo itsueb sistemis funkcionirebashi aramediki damtorianebis machuneblis nul nishnulamde daqvanas sheuqobs khels. Aghsanishnavia rom tris dasatsqobebisatvis chesabamisi samushaoebi gaz gamtsmenze randomime tvit adre ganxortsielda, rotsa funkcionireba daiqo granulatorma, romlis meshoobitats filtrebshi dacherili mtveri ghumelebshi meoradi tsarmoebistvis brundeba, rogurts gazmis ert-erti komponenti. Modernizația a fost o exploatare a fost o exploatare Gazgamtsment ubanze dasakmebul tashroma ubanze mimdinare gadaierghebit mnishnelovnat gamartivdeba. Dinare obs capitalul remonti gaz pirveli samkhros gazgamtsmenze romelits epareba mushata simartives da agre ekhmarebis chven danarcheni pironeveli rom am remontze kheli shouts da martivot khondes ikis qola dakhloebit sami qira ari rom ase dinare obs es dinare obs Electroenergiis deficitis gamo ametapze pirveli samkhros samive ghumeli gamortuli amis miukhedavat 169 tanamshromeli 100%-it inarchunebs khelpas tumtsa isini droebit kharkhnis srulis simzlavrit datvirtvamde svadasva pozitsiebze arian gadanatsilebulni shemodgomis tsqaluxobis dadgomamde rats tsatsarmos elektroenergiit momaragebis mtavari gamsasvrueli faktoria pirveli samkhros gazgamtsment ubanze modernizebis etapi rogorc samkhroshi amboben dasrulebuli unda iqos Compania Georgian Manganese gazgamtsmendis sistemis reabilitatsiis pirvel etapze gazgamtsmendze filtrebis saerto raodenobis nakhvarze meti shetsvala da tanamedrove standardebis 3000-ze meti akhali filtri daamontaja. Georgian Manganese-მა ჭიათურაში ადგილობრივი მოსახლეობის თხოვნით არაერთი პროექტი განახორციელა. Ერთ-ერთი ასეთი პროექტი იყო ნატო ვაჩნაძის ქუჩამდე მისასვლელი გზა. მოსახლეობისთვის მიცემული პირობა კომპანია Georgian Manganese-მა უკვე შეასრულა. სამუშაოების ნაწილი კი, რომელზეც პასუხისმგებლობა ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა აიღო, წლის ბოლომდე დასრულდება. Ჭიათურის მუნიციპალიტეტის ნატო ვაჩნაძის ქუჩაზე წლების განმავლობაში სატრანსპორტო გზის გაუმართაობით შეწუხებულმა მოსახლეობამ დახმარებისთვის ადგილობრივ ხელისუფლებას და კომპანია Georgian Manganese მიმართა. აქ მცხოვრებთა დიდი ნაწილი ჭიათურის სამთო გამამდიდრებელი კომბინატის თანამშრომელია. მოსახლეობის ინტერესების გათვალისწინებით კომპანიამ ვაჩნაძის ქუჩაზე გზის მშენებლობის პირველი ეტაპის განხორციელება საკუთარ თავზე აიღო. ეს არის დამაკავშირებელი ჭიათურა მორძგვეთის ალიეთის სოფლებთან. Ეს არის ცენტრალური გზა. ეს არ არის ჩვენი ვთქვათ გასარემონტებელი და დასაგები ეს გზა, მაგრამ ვინაიდან ეს შეეხება ხალხს და ის ხალხი თითქმის 60-70% ჩვენთან არის დასაქმებული, ამისათვის Georgian Manganese-მა მიიღო ეს გადაწყვეტილება და სადღაც მარტის თვიდან უკვე დაიწყე ჩვენ ამ გზის მშენებლობა. როგორც ხედავთ, უკვე პირველი საფარი ინერტული მასალით უკვე დაგებულია და მიყვანილია ბოლომდე. Da, ველოდებით ახლა ადგილობრივი ხელისუფლებიდან როდის იქნება უკვე გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ რა საფარი მოეწყობა, ეს იქნება ასფალტირება თუ ბეტონი. შესრულებულია Georgian Manganese-ის პირობა, მოყრილია ბალასტი, ელოდებიან მერიდან პასუხს, რომ გაწვრილი ფრაქციით გადაიხრეს შოსისა და მე ეტაპობრივად მოყვებიან ბეტონს. აი ამას ველოდებით. Ორი თვის განმავლობაში კომპანიამ ვაჩნაძის ქუჩაზე 3000 კუბი ინერტული მასალა გზის პირველადი საფარი დააგო. დინარის ხრეშის დაყრა 1 კილომეტრიან გზის მონაკვეთზე 50-60 სანტიმეტრზე მოხდა. პარალელურად მიმდინარეობდა წყლის დრენაჟების გაყვანა, რაც შეეხება მეორე საფარს 40 მმ-იანი ფრაქციის ღორღი გზაზე ეტაპობრივად მიაქვთ, სადაც მისი დასაწყობა ხდება. ძალიან დიდი მასშტაბის სამუშაოებია ჩატარებული. თითქმის 3000 კუბამდე ინერტული მასალა არის შემოტანილი. კი ხედავთ, რაც არის გაკეთებული და კიდევ ალბათ სადღაც 800000 კუბი ღორღი უნდა დაიყაროს ამას. აი ამაზე დროულად თუ არ მოეწყო საფარის გაკეთება, ეს იქნება ასფალტირება თუ ეს იქნება ბეტონის საფარის გაკეთება. უბრალოდ დასანანია, რომ აი ეს ყველა შრომა წყალში იქნება ჩაღრილი რა. სადღაც ალბათ ერთი თვეში მაქსიმუმ უნდა გაკეთდეს ეს.
Guara şimdi geç xelak like ne bak olaperi dasat gebide gazaket haber. Mosakhleoba kompaniis mir shesrulebul samushaoebs datebita dafasebs da adglobrivi khelisuplebis khridan shemdgom navijebs elodeba. Georgian manganzi shekvida pirveli piruna gaeketebina palasti daegaragzaze rats gaaketes misulia bolomde da akhla velodebit gamgeobisgan ras gaviketebe rogor ikneba dapirebas tu asuleb. Gza romelzets kompaniia Georgian manganizma samsheneblo samushaoebi ganakhortsiela munitsipalitetis dakvimdebarebashia. Chiaturis munitsipalitetshi atskhadeben rom vachnatsis kuchaze betonis safaris dageba mimdinare tsels mokhdeba. Დღეს რუბრიკაში პროფესიული და პიროვნული პორტრეტები ზესტაფონის ფეროშენადნობთა ქარხნის მეოთხე საამქროს საჩამომსხმო მანქანის მემანქანის მურმან შავიძის შესახებ გიამბობთ. უფრო ვრცლად ჩვენი კორესპონდენტის სიუჟეტი. Რამდენიმე წლის შემდეგ საჩამოსხმო უბანი მურმან შავიძისთვის ხანგრძლივი შრომითი ბიოგრაფიის ბოლო ფურცელი გახდება. გამოცდილდა კვალიფიციურ მეტალურგს, რომელიც ამ ეტაპზე ღუმელებიდან გამომუშავებული ლითონის უდანაკარგოდ მიღებისათვის ჰიდრავლიკურ სისტემას არეგულირებს, საპენსიო ასაკი უსრულდება და მშობლიურ გარემოთ ქცეულ საწარმოსთან და კოლეგებთან გამომშვიდობა 44 წლიანი სტაჟით მოუწევს. Გული წდება, როტოებ ამდენი ხნის სამხანაგებს. ვინახულებ ხოლმე ხშირად. ჩამოვაკითხავ ხოლმე ვინახულებ და გარეთ შევხვდები. მამდურავი არავინ არ მყავს და პირიქით კაის გარდა არაფერი არ მახსოვს არავიდან. რო შემეძლოს ისე ისე დავიწყებდი მუშაობას. 21 წლის ვიყავ რომ მევედი აქარ. გავბედი 44 წელი და უკვე რომ მუშაობ. საჩამოსხმო მანქანის მემანქანის შრომითი ბიოგრაფია ფეროშენადნობთა ქარხნის მეორე საამქროდან იწყება, სადაც სხვადასხვა პოზიციებზე 28 წელი გაატარა. წარმატებული მეტალურგის საწარმო დატვირთვის პარალელურად საზოგადოებრივ ვალდებულებებსაც ერთგულად ასრულებდა, რაც მისი ცნობადობის განსაზღვრელი ფაქტორი იყო. მოგვიანებით მურმან შავიძე მეოთხე საამქროში გადავიდა და საქმისადმი დამოკიდებულებით აქაც გამორჩეული და საიმედო კადრის სტატუსით იყო ცნობილი. ახლაც ათეულობით წლების შემდეგ ამხრივ მურმან შავიძის პიროვნებაში არაფერი შეცვლილა. თანამშრომლები იმამაქსა და გულისხმიერების შესახებ საუბრობენ, რომელიც დამსახურებული სპეციალისტის მთავარი მახასიათებელია. მურმანი შავიძე არის ძალიან კარგი აკადემიანი, ძალიან ჩამოყალიბებული, მოწესრიგებული. თავისთავად აკეთებს პირნათლად ხუთიანზე, რაც შეუძლია ყველას აკეთებს სადებითად. არის მოწესრიგებული, კარგი მშრომელი. მან ეს ძალიან დიდი სტაჟი დააგროვა ქარხანაში მუშაობის და ეს ყველაფერი იმას აგამბლებს, რომ მიდის ჯამთელიდან ამთელი და მას უსურებ ყველაფერს წარმატებას ცხოვრებაში. გურმანი შავიძე და მე მაკაშირებს თითქმის 35 წელიწადი ურთიერთობა. ვიყავი მისი ცვლის უბროსი, ოსტატი ცვლის უბროსი და დღესდღეობითაც ამ კაცმა ამ პიროვნებამ ძალიან კარგად და პინათად შეასრულა თავის მოვალეობა, რომელიც გადის უკვე ამ პირველი სექტემბრიდან პენსიაში და მე გურმანის უსურებ კარგად ყოფნა ჯამთელობას. მურმან შავიძის მრავალშვილიანი ოჯახი კვალითის დასახლებაში ცხოვრობს. 4 შვილი ჰყავს და 2 შვილიშვილის ბაბუა. მთელ თავისუფალ დროს კორპუსის წინამდებარე პატარა ბაღში ატარებს, სადაც მისი ხელით შექმნილი ფეროშენადნობთა ქარხნის მიმდებარედ მოქმედი წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მსგავსი მაკეტია განთავსებული. ამბობს, რომ ანალოგიური მცირე ზომის ასლი ბევრი გაუკეთებია და გაუჩუქებია, რაც მისთვის ერთგვარი სიამოვნებაა. აი ასეთ სანოცავებს ვაკეთებ ხშირად, რამოდენიმე ცალ დაახლოებით 20 ცალი მექნება გაკეთებული და აი სადაც დიდი ჯვრები არის, აი დგავენ იმ იმაზე და მიდიან ხალხი და სულ მარჯვენას მილოცავენ. ოჯახის წევრები ამბობენ, რომ საქმე, რომელსაც მურმან შავიძე ემსახურება, მისთვის უპირველესია და მაღალხარისხიანობის მისაღწევად მაქსიმალურად იხარჯება. 54 და სულ რა ვიცი გაზეთები და წარჩინებები ქონდა, სულ დიპლომატები და ისინი ქონდათ, კომკავშირის ცეკას წევრი იყო. რა ვიცი, ძალიან მოწინავე იყო ყველაფერში. მე რაც მუშაობდი ფეროსამართველოში 10 წელიწადი და იმის შემდეგ კიდე, რა ვიცი, ყველაფერი კარგი მესმოდა. ძალიან ვატყობ, რომ გული წყდება. ახლა მიჩვეული 45 წელიწადი რომ იმუშავებ, კი არა 2 წელიწადით რომ იმუშაო და თანამშრომლები დატოო ალბათ. ისიც გაგიჭირდებოდა 45 წელიწადი სკოლის დამთავრების შემდეგ რომ ერთ საწარმოში იქნები. ძალიან ძნელი. უნდა შეეგუოს.
Raska aketeps karkhrindan tsaslis shemdeg zustat itsis ambobs rom met dros dautmobs ojakhs da qoveldghiurat daintereseteba peruelta tskhovrebit, romlebits mis garshemo mravlad arian. Es ki realobad mashin ikceva rotsa mshobliuri satsarmodan ghirseulat gaatsileben, ris shemdegats Murman Shavitse veteranta rikeps sheuertdeba. Ინდუსტრიული მაცნეს შემდეგ გამოშვებებში კვლავ გაეცნობით საინტერესო ადამიანების პროფესიულ და პიროვნულ შტრიხებს. თქვენ უყურებთ გადაცემას ინდუსტრიული მაცნე. გემშვიდობებით ერთი კვირით მომავალ შეხვედრამდე.